Arăcubat pe las mugeșanul de jos. Orșabatia tradițională, țin. Orșabatul. Țin istoria mare, țin. Ia calit cigneni, țin cigneni diplomi, bugarșii vari. Niște domande, unul de sau grup tine. Sunt tânărețat, răsăvătul, angajat, angajat tânărețat. Tum să dreș greu cineva, nașcă obligat să mă întoarcă să-l trăm dreș pe el. Orșabatul mare. Asta am învățat eva cumet, tu asta cu el am așa cineva. Dansa cu trebuie mizezi, dreș bloc. Dansa cu trebuie mizezi, dreș țin îngăt să miștu Maria. Ei alde dramaturgi lașa bugadze, romis ahalit cigniț. Gamu vida, sub ramdeni metria. Ne dau romis prezentația s gai marte bahual. Ma gram am șase zile, tu iti lașa își sau brebs. Lașa da eu să cura moclet. Tată să stăm robot dreș. Am vrut să cura să facem. Să ne cigni meg, mi daro. Cavast, mobile nevs, da. Cu arăt să arăt cigni, romelit mat moiduc sopulu campionat. Marte va trot, cu atât mai tot. Ești arăt, obiect sliurat, organizat, cei trei du profesorat, BBC, adscops, radio, PSF și sopulu concurs. Monatul va se grebe. Sopulu, cu adevărat snobile dramaturgebi, dar arăt snobilebi, absolut cu adevărat inovani, simțiți anomadilebi. Ești arăt, uzar mazari concurs, aseti tipis, aseti maștabul concurs, radio, PSF și arăt se uzda. Și arăt, ești concurs, zgamorgebui, dacta, lașa bugadze. Ești trapze, mă da, hotro, da, prezidenti, rogos, muci, da, vezi, hotro, da, vezi, Vacionul, ce am urmărit, se gamuțeam, e zuciul, gamuțeam, urmărit, o trăință din sala, șed, gebe, sare, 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 o trăință din sala, șed, gebe, Sfata șoiz, gazetele, presa, tanitate, cignebis, gauțelebis, idei, მოცულობით, ასე რომ უსვარი დროიდან მე-20 საუკუნის Bauchers, aram chodit bauchers. U procesat mi-ați semnat. Zalenc are încă zece bărbaru. Să cântăm istoria. Ai ertii am usut cu deșe gata. Omul ce tăie gata. Îmi mă adună. Calbat un mare cascii de vertel da. Iachlaki. Rasa culoria. Rubru de vik. Cine stă mars? Asta tira mochteva chome. Da. Rabi usut. Și când a lasă se maxor, lasă tradiție. Zima se se maxor. Lasă stă mare. Pau da. Analogul gata. Să mișc. O altuș. Ciucnedit. Să ciucrebs. Dar auna de cosa. Ადამიანებს ციგზეკ არის საჩუქარი, მეგონი არ არსებობს. ამიტომ ლაშას მოვარტვით, ეს არის სულ ახლახანს გამოცემული, ეს შემთხვევით არც ერთ საჩუქარი არ არის ლაშას. ბატონ თამაშჭილაძის ციგნი, ქვია ოთართან ერთად, მინდა ვაჩვენოთ ჩვენს მაგობრო, მიხვდი აღარ ეს არის. ჩვენი კლასიკოსი მწერლის ბატონ თამაშმა დაწერა მისი ციგნი, მწერლის ბატონი, მას გარდაშული ოთარ ჭილაძის შესახებ ციგნი, აი ზუსტად ასე მახსოვს ბატონ ოთარ ჭილაძე, აი ამ ფოტოზე, აი რაც აცვია. ათგარდაცვილი გენიოსი. ნამდვილად, ჩვენი ერთ-ერთი
ჩვენი საუკუნის ერთ-ერთი მთავარი გენიალური მოვლენა ბატონი ოთარჭიაძე. ბატონი თამაზი იყო შენი პედაგოგი, ხო დაშა? შენი პედაგოგი არ ყოფილა, მაგრამ იდეაში დრამატურგია აუცილებლად რასაკვირველია გეკუთვნის მისი მოწყობა, ბუნებრივი ამ წესაჩუქარი არის. ეგზისტენციალურად ჩემი პედაგოგი. რა სამივე გაჩუქეცი? ბატონო, სამივე წერმინა ვაჩუქოთ, იმიტომ რომ სტუმრებს ასე ვაჩუქებთ ხოლმე, იმიტომ ხელს არის ჩვენ აქედან ვერავის ვერ გაუშვებთ. აი არ ვიცი ჩანსო კაბზე. ასეს ბატონი ოთარი იყო, აი ლაშა რადიკალურად განსხვავებული ტიპის მწერალი, თავისი ცხოვრების წესითაც ის ართული და რომ რამეში კიდე შეიძლება მწერალი ჩაერთოს. ალბათ რომ მოსწრებოდა ამ გადაცემას, გაბრაზდებოდა, არ ვიცი ხუმრობ, ერთხელ შემხვდა. ეს იგივე სამსახურება ეხლა. ერთხელ შემხვდა, არა სხვა ამაზე არ გაბრაზდებოდა, მაგრამ ერთხელ შემხვდა და ძალიან გამიბრაზდა რის გამო, ლაშა მივიღე. ასეთი კონკურსი იყო, პენ მარათონი ერქვა და ძალიან გაბრაზდებოდა თვითონ, რომ შენ მწერალი ხარ და როგორ იღებ კონკურსში, ასეთ კონკურსში მონაწილეობას. ნუ ასეთი მას განსხვავებული წარმოდგენები ჰქონდა. ნუ თვლია რომ მწერალი მარტო უნდა ტექსტზე სხვაზე არაფერს. ასე რომ ეს სიამოვნება გელის ფიზიკური ცხოვრების შესახებ იმ დერამეს გაიგებ, რომელიც არ იცოდი. ასევე მინდა გაჩუქო ეს შენ იცი, ამაზე ბერჯერ მომიყოლია, ეს არის რომეო დასენი. ქართული პოეტი, რომელიც წარმოშობით მეხუთე წუკრის უკვე. ხოდა მე მომეც ჯედუკა. არა, შენი ესია, შენ გადაცემ. კარგია, გადაცემ. არა, კარგია მომეწონა ძალიან. ჩანს ალბათ პატიმარია, წარმოშობით არის ქურთი. დასენი არის მისი ძველი გვარი, რომელიც აღადგინა. სამშო პეჭი ხო უცვლიდა. როგორ ჩვენ ისე ქურთებს, ყველა შევიცვალეს გვარები. რომეო. რომეო ხუდოვი, ხო. და დაიწყო პატიმრობის დროს ქართულად წერა ლექსების. ეს არის აი საოცარი სამყარო. ესეც არის შემთხვევითი საჩუქარი, იმიტომ რომ ლაშა არის შეწყალების კომისიაში, იცოდეს რანაირი პატიმრები. იცი კაცო შენ. აი ასე კაცოდე. და ეხლა რაც შეიძლება. მიზამრიან მეც მოთხრობებს და ლექსებს. მესამე საჩუქარს არ ვიცი ეს თუ ჩანს თუ არა, ეს არის ნინო ბაქანძის წიგნი. გადახედეთ. ესეც არის შემთხვევითი, იმიტომ რომ ეს არის ოტილიე. ეს ოტილიე ფონ გუტიის ცხოვრების შესახებ, ლაშას ძალიან უყვარს გოეთე, საერთოდ გერმანულ ლიტერატურაზე ორიენტირებულია, უფრო ესპანურ რომანზე ორიენტირებულია. ეს ლაშა გერმანული, იმიტომ რომ კლასიკური გერმანული განათლება აქვს მიღებული, მოგეხსენება და უყვარს ძალიან გოეთე. ეს ქალბატონი ნინო ბაქანიძე გახლავთ, ასევე რეზოტა აინანიშვილის პრემიის მფლობელი, პროზაიკოსიც და მოთხრობების ავტორიც და ასევე არის გოეთეს შესახებ ყველაზე ძალიან საინტერესო გოეთე და ეზოთერიზმი, აი ასეთი გამოკვლევის ავტორიც, მეცნიერიც არის და წერალიც და მისი წიგნი შენ როგორც გოეთეს დიდ მოყვარულს გადმოგეცემა. სამადლებლობა სიტყვა გაგწმევი. არა, რომიო დასენი გადაშალე და პირველი რაც აი პირველი რაც თვალში მოხვდა, უნდა წერო ის რაც წერის ღირსია, სიყვარულზე, ცხოვრებაზე, რწმენაზე. გადასარევია. უნდა წერო ის რაც წერის. აი ამას ძიმას ათხოვებ. კი ბატონო, ეს არის ციგნე. ძალი იყო გოეთეს, ასე აგვისტის მეუღლე იყო სოტილიე, თვითონაც წერდა სხვათაშორის ძალიან. ლაშას მინდა რაღაცა ყიტო. ახლა მე ვიცი რომ BBC-ზე, ხო, BBC-ზე ქონდა საშუალება მოგესმინა. თვითონ დაესწრო. როგორი იყო? ო სამ რადიო დადგმა გააკეთე? რადიო დადგმა, ეს არის რადიო კონკურსი, როგორც სხვა დათო. სოჩორის დათოს პიესაც BBC-ზე ჩაწერეს და ასევე საიტზე, ვისაც დაინტერესებს BBC-ს რო შევიდეს, მოისმეს ამ ჩვენ პიესებსაც და ხო, იდეაში კონკურსი გულისხმობს, ანუ გამარჯვებულ პიესას პიესის ჩაწერა ხდება 31 დეკემბერს გავიდა პირველად BBC-ს რადიოთი და ორი წლის განმავლობაში იტრიალებს ეს პიესა. აი ამ არხზე და ინგლისურად ცადია, ინგლისური თარგმანის ავტორი არის, ასე თარგმნა ჩემი პიესა მაია ყიასაშვილმა, რისთვისაც მას ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო, დათოს პიესაც და შესანიშნავი მანაც ის ასე ვთქვათ მიიღო ჯილდო, იმიტომ რომ ძალიან მოეწონა თარგმანი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გააგებინო რომ ზუსტად აისახოს. მოხმედი პირი რამდენი არის? მოკვეთი პირი არის თუ არ ვსტები 6 ნავიგატორის ჩათვლით, იმიტომ რომ მოგესალებათ რომ თვითონ ეს პიესა არის. ეს ამბავი ხდება რომ ძირითადად მანქანაში ძალიან სასაცილოა. ნავიგატორთან აქვს კონტაქტი, მანქანის ნავიგატორთან, რომელიც გზის მკვლევია და გზას ასე ვთქვათ ეუბნება სად გაუხვიოს და მხოლოდ მაგრამ ეს შემდეგ გადაიზრდება უკვე საერთოდ მის ცხოვრებაში იქნება გზამკვლევი და არა მხოლოდ მანქანაში ჯდომისას და შეშო ძალიან მაგარი მსახიობები იყვნენ, ერთ-ერთი იყო ტობი ჯონსი, რომელმაც თვითონ ეს თავარი კმირი მანქანის მძღოლია, ეს როსტომის პერსონაჟი განასახიერა და იდირა ვარმა, რომელმაც შეასრულა
la navigatorism, ma ca un nebuli, vihavi, mitorul, absolutul, ati se specifica. Ce este tot suanairi specifica radio piesis? Este piesa romulit ismine, ba, ho, amurit sculia vizualului remarca. Ești în verhe, da, vaki ismen. Da, tu tot te bisi bangi, tot ce se întâmplă, da, meci minder, ca să vedem mai bine. Este sari bangi, romeli, scolaze, scolaze, albat sa gătuși companie, romeli, scolaze, met finanțe, scargeos, este statistul literatur, proces și uțos, scolaze, da, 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 care am degirat, da, sari evle, centru, uite, am degirat, da, da, iscrebuli, romeli, ce ne place, o prezentație, da, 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 Aseti, chmebi armul mismele n-am duiat, ai ce mi piesa se vede daul, ma gram. Radicalul a dansat cu bulis scola, ba ia. Radicalul a dansat. Mere, abia s-au sat tu, este scurpulozuri de amuki de buleba, texte smimart, dramatul de ceana pe crispi. Igi pati mi se. Sau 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 azi de dateri cu la pe. Zimeze, care s-a zalie didi hani sau brobentă, tu atrame, tu ari ragața carcă, ulim ține de sulle bisete, dar stundă, te zalie. Pentru că trebuie să se tradiție. Nu este avem chit hoda arabia. Britanie te are, se te englezi are și dramatul nu gebis cu el. Nu Shakespeare, englezi lia da, mi to, să ne ragața tabari sore bachte, ma am șapte și text. Poate să da pasibul dramatul, că atunci când mai înțelegi. Știi că e da, e chance, tu tot am ochi de bule bit, da, tu tot am BBC ze. Să să tot BBC mi-l picro, mai datos da, mi-a trebuit să checkna, e genre radio piese, se dro. Becheti, kneba, e stopardi, Harold Pinteri, tu am radio dramaturgi. Soret speci, ai cu becheti, se bolu periodi, se experimente, bi, pito, smeniti. Soret, dați nu mai, BBC, să am BBC drama service, tu stai. Soret, dacă te vezi, adu-mi de să șelui. Ei, ai, robot, ai, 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 Agnișna, Bakusul, ca uzi, gamon, ce nu am, lasă da, tu aș fi tot, ai, lasă da, ciao, ide, London, și, asta e, ce au, ce au, ce S-a dat să i se ahd genili este atât, Robert, s-a maraudut, i-o Shakespeare dros. Da, tuiton mi-se care muare, zalea s-a interesat. Swatchoris, octombrie, tu asta e profesor, ți-a pus și Shakespeare se iubilia, mogă să ne mai mai și ho. Da, margeni și sunt teatrul lui, sunt nevoiți la Zedgam, Shakespeare se tot piesa, uzda trameti dramat, regisori, reps, monații lui Obas. Marto se stava, se obeta vistava. Uzda ciudat, iar Marto se stava. Mogă de ciudat, ca zgare moi hod,
varagelbebeli iqo es imito ro cherti is khalki trialebs da im adamianebis gasobis sashoeba momeca romelits vitsodi ro atkva ta ira zainteresobebi iqnen istoret ayam sirtseshi radio sirtsesvis vis dauzere zainteresob piesades dramaturgebi gavitsanem sakhiobebi da ase shemde zan zainteresu iqo es tsit da titor mati ai gamokhomoreba gats khodi laparakebdi tik mere da rogo sheafasis ai iqo es kolo pirveli premia momsas faktia khalki trialebs თანამედროვე ქართული ლიტერატურა გავლენა არა აქვს ძალიან დიდი სამწუხაროდ საზოგადოებაზე მაგრამ თავისთავად მე აი როგორც მკითხველი ამ შემთხვევაში ამ ვიტყოდი რომ ძალიან საინტერესოა თანამედროვე ქართული ლიტერატურა საერთოდ ის პროცესები რაც ლიტერატურაში ხდება თარგმანები თავისთავად უბრალოდ ეს არ არის ასე ვთქვათ ძალიან მასშტაბური აი არ არის ხმაურიანი თვითონ ლიტერატურა თუმცა ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ რომ აი თქვენ ახლა მეორე თუ მესამე თვა თქვენთან სტუმრად ასევე გამონაკლისების სახით თქვენ მედია უთმობს ხოლმე ერთხელ რადიოსიც ჩაგვერთე მახსოვს ყველაფერი გაკრუებული ეს სორეთ TBC ბანკის მე მინდა დიდი ბოდიშს ლაშას გავაცხოთ კიდევ რაღაცები მაინტერესებს მაგრამ მე მახსოვს როგორ გაჩნდა იდეა ამას რატომ მოხდა იმიტომ რომ ბევრი მაყურებელი ყავს ამ გადაცემას და რო ყველა ადამიანები რომელიც ლაშასთან კონტაქტობენ კარგი გაგებით თქვიდათ უნდა იყოს იმიტომ რომ ყოველი ფრაზა ყოველი დეტალი ყოველი საღამო შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი პიესის ან რაღაც ლიტერატურული ტექსტის დასაწყისი და ბიძგი იყოს იმიტომ რომ აი ეს პიესა რომელიც მსოფლიო ჩემპიონი გახდა კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმიტომ რომ ვერ მომალავ ამ სიხარულს არის ძალიან უბრალო ერთი შეხვედრა ძალიან პროზაულად დაიწყო იყვნენ ბაიროიჩი ლაშა და კიდე ჩვენი რამდენიმე მეგობარი და მათ შორის იყო დათო საყვარელიძე რომელიც იჭდა საჭესთან ნავიგატორი და მიდიოდნენ ჰქონდათ ნავიგატორი ხათ საქართველოს ჯერჯერობით არ არის ნავიგატორი დასავლეთში ყველგან არის ხო ნავიგატორი და ნავიგატორი იცი ალბათ რომ კარნახობს საით უნდა გაუხვიო უცხოეთში ისყოფილი და ყველა მიცის ყველა ქართველი და მარცხი უნდა გაუხვიო მარჯვენა ზოგჯერ ისე ხდება რომ ან ვერ ასწრებ ან მოკლედ ასრულებს ზუსტ მიდითელებს და ის ბრაზდება ის რა ქვია ნავიგატორი და გინეურებს როგორ კაცს ატრიალეთ დაუბრუნდა საწესები ნუ დათო საყოველზე იმერილი ტკბილი კაცი მოგეხსენებოდა რამდენჯერმე გაბრაზდა და ნავიგატორს ჩუბი დაუწყო. ასე მაცალე გამიგე. ანუ შედიხარ გინდა თუ არ გინდა, შედიხარ დიალოგში. როგორ ბებიები შედიან ხოლმე? ხო ის გადასახადზე რაღაც ტელეფონი რო არის და ეს ავტომატური პასუხი. ხო, რომელიც რა ნავიგატორი და რო პასუხობს ხოლმე, ხო? მე რომ მითხრა, მაგრამ ვიღან გოგო დაუსვია და რაღაც ისულელეს მეუბნება. რაღაც რაშა რო წერდა ძალიან ადრე, ძილის წინო იყო ესეთ სერიალი იქ წერდა პიესებს და ერთხელ მახსოვს უყურებდი რაღაც ჩემს სახლის სიტუაციას. ეს მახსოვს. წილა დღეს ეს გიდან ჩემ თავსდება და ეს არის ძალიან უცნაური ხა ყველა მწერალი მეტნაკლები დოზით არის ერთგვარი წინასწარმეტყველი ოღონდ ყოველგვარი გადაჭარბების გარშემო ეს რაღაც იმაზე კი არ გულისხმობ რაღაც კი არ მათ შეხვედრაში წერებს უბრალოდ ეს არის ნიჭი რომელიც გინდა არ გინდა გარკვეულწილად გაიძულებს რაღაც მოვლენებს გაუსწრო წინ ეხა ეს რაც ამ პერსონაჟებს ემართებოდ ან საოცარი თავგადასავალი მაგრამ ძალიან რეალურია ხო იცი ძალიან ბორტესი ამბობდა ხოლმე ძალიან მიყვარსო ის სამყარო რომელსაც ლიტერატურა ქმნისო ზოგჯერ იმ სამყაროზე რეალურია რომელში ჩვენ კლასიკური მაგალითი ამას მივხვდები ინგლისელ იმიტომ ვიცას პირველი ადგილო აქ რაც მოხდა აი ამ პიესაში მივხვდები ჟურნალისტები ბიბისის ეს შეიძლება ნებისმიერ ადამიანს დაემართოს და ასე რომ მინდა თქვენთანაც მიულოცო კიდევ ერთხელ ლაშას და თხოვო იმიტომ რომ ეს მარტო ჩემი თხოვნა არ არის რაღაცა ნაწილი მაინც წაგვიკითხოს აი ფრაგმენტი აბა რა იყო რა მაშინ კი ბატონო იმღერე როგორ შემდეგ და რაღაცა არა მიჩნია არ მიყარს ეს ტელევიზორში კითხვა ფრაგმენტი ეს შენ ხა აი ვიტყე რომ ტელევიზორში ხარ ხარ ჩვენთან ერთად სტუმრას ყველა ხო ვერ მოვა ხო წავიკითხე ვერ მოვა ყველა იქ ხონდა ცოტა არ შეგიძლია ვერ მოვა არ მეინტერესებს აი გითხავ თუ დაწამი გითხავ ჯობი არ ცო ხვალწაკი ხვალ შუცაზე ორტოთში იწება კურიერი რა ხობა შევქმნა არ მინდა დავაკეთო ძიმა
Armii, dar este davam ta otro. Armii s-ar gândi, ce-mi spune? Lașa, că ta nume drăguț, ia zic, coza, dramaturgia, ze, e fior și tu, mai, sunt tot sota drăguț, ce-mi spune? Mi-ți vei și zahan gatsu, cu promete, tu direct, mi-ți vei și zahan gatsu, cu promete, tu direct, mi-ți vei și zahan gatsu, cu promete, tu direct, mi-ți vei și zahan gatsu, cu promete, dramis teatri, imediat rodesme, Isini stilobendrom aghmuachinon, aise adamianebi aghmuachenen im sivrceebs da im samqarobs da im kveqnebs pirdapir mishelobit, saidanc es pjesebi modis, ase rom es ari martas ragatsa gasagebi aghmuachinot konkretuli tvkat sivrceebi da chven gvinda rom martas iqos uamravi problema sakartveloshi uamravi iseti ambavia romlis nivelirebasats axtes kholme khshirat tanamedrove teatri da literaturashi es qvelaze ashkarat aisakheba kholme da თანამედროვე დრამატურგიაში და არსებობს ძალიან ბევრი პიესა, რომელიც ძალიან მიდა რომ დაიდგა საქართველოში, იმიტომ რომ ფიქრობ რომ ძალიან ბევრ მაყურებელს დააინტერესებს. ეხლა კითხველი მოითხოვს, სად იყი, საჩე მე დღეს ვიკითხე და წიგნის მაღაზიაშიო, რატომ მიყვი? ერთხელ სადაშორის მეცესე მეკითხები ხოლმე, სად ვიყიდო თქვენი წიგნი და ერთხელ დავწერე კიდეს რაღაცა ბლოგი მქონდა რომ სად უნდა იყიდო წიგნი, უნდა იყიდო აფთიაქშია და გავიხუმრე ჩემი ჭკუდა. და შევედი ამ დღეს მაგრამ რატო? რატო ბოკი? Ar gatsot, da, e sadgili.